დღესდილიდან მცხეთაში ხვალინდელი ქართული ოცნა ბის არციისთვის მზადება დაიწყო თეატრონის მიმდებარე ტერიტორიაზე. ჩვენი კორესპონდენტი გვანცა პაპავაძე იმყოფება სამუშაობის მიმდინარეობის შესახებ. ის ახლა პირდაპირ ეთერში საუბრობს. გვანცა, გამარჯობა. დღესდილიდან მცხეთაში თეატრონის მიმდებარე ტერიტორიაზე ხვალინდელი ქართული ოცნების აქციისთვის მზადება დაიწყო. ამ დროისთვის აქ მხოლოდ დასუფთავების სამუშაოები მიმდინარეობს, ვინაიდან ზუსტად არ არის გადაწყვეტილი თუ სად დამონტაჟდება სცენა. როგორც აქციის ორგანიზატორები ამბობენ, ხვალმცხეთის მიმართულებით სამი ძირითადი კოლონა ყაზბეგიდან, თიანეთიდან და დუშეთიდან წამოვა. მათ წინ გაუძღვებიან ქართული ოცნების პოლიტიკური ლიდერები და ადგილობრივი ოფისების ხელმძღვანელები. როგორც ქართული ოცნების წევრები ამბობენ, განსაკუთრებით აქციების წინა პერიოდში ხელისუფლების მხრიდან მოსახლეობაზე ზეწოლის ფაქტი იყო რამოდენიმე შემთხვევა მოსახლეობას ზეწოლის. განსაკუთრებით ეს გამოიხატებოდა წეროვანში დევნილ მოსახლეობას და ფაქტიურად პოლიციის და ადგილობრივი გამგეობის თანამშრომლები, ძირითადად გამგებლები, დადიოდნენ ოჯახ-ოჯახ და აფრთხილებდნენ, რომ არ გამოსულიყვნენ ისინი ხვალინდელ გაგეგმილ აქციაზე. მე შეგახსენებთ, ამ თავდაპირველად კოალიცია ქართულ ოცნებას აქციის გამართვა მცხეთის ცენტრალურ მოედანზე სურდა, თუმცა მუნიციპალიტეტმა მას ამის უფლება არ დართო და თეატრონის მიმდებარე ტერიტორია გამოუყო. ხვალ კოლონები დაახლოებით 3 საათისთვის დაიძრებიან, საღამოს 7 საათზე კი უკვე ქართული ოცნების წინასაარჩევნო კამპანიის აქცია დაიწყება. დიდი მადლობა, პირდაპირ ეთერში გვანცა პაპავაძე საუბრობდა.